სიმართლე. არ ვინიც ის ეს. მოსაკლათი სეთია ატირებს მზეს. თურმე ერთვას შეუყარდა ქალი მზისა დარი. იმან კიდევ არ გაუღო თავის გულის კარი. უთხრა, ჯუქსურს დაგიჯერო თუ ხარ გაბედული და გიყვარ ვარ. მომიტანე დედა შენის გული. რადგან ტრფობას და სიყვარულს დიდი მსხვერპლი შენის. სიყვარულით ბრმამდა ხელმა მიაშურა დედას. და თავისი სატფოს თხოვნა ძლივს გაუბედა. დედამ უთხრა, შვილო რას მიქვია ჩემი გული, თუ კი შეგიყვარდა. არც ყოყმანი, არც გოგმანი და არც ცნემთა ცვენა. მოიგლიჯა გული მისი და შვილს ხელზე დაუსვენა. სატფოსაკენ გაეშურა ბიჭი კისრის მტრევით. სიჩქარეში უნებლი ეთქვა სამოკრა ფეხი. დედის გული ხელზე უდევს სატფოსაკენ ჩქარობს. გომა უთხრა არ დაეცე დედამ გენა ცვალოს. დედის გული გვიფრთხილდება. დედის გული თუ ბიჭოთ, ის მკერდიდან ჩვენზე ზრუნავს სულ რომ ამოგლიჯოთ. მოდით, ავდგეთ დაპირამდე, გადავავსოთ თასი. არაფერი არის ქვეყნად დედის გულის ფასი.